Ჩრდილოატლანტიკური ალიანსი რუსული ბაზების საქართველოში განთავსების საკითხს მიუნხენში ევროპის უსაფრთხოების კონფერენციაზე და ნატოს სამიზე მიუბრუნდება. Ამის შესახებ ნატოს ოფიციალურმა წარმომადგენელმა ჯეიმს აპატურამ განაცხადა. Გუშინ ბრიუსელში ნატოს შტაბ-ბინაში ნატოს საქართველოს კომისიის ხდომა გაიმართა. ღონისძიებაში საქართველოს მხრიდან საგარეო პოლიტიკური უწყების ხელმძღვანელი გრიგოლ ვაშაძე, სახელმწიფო მინისტრი ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში გიორგი ბარამიძე და თავდაცვის მინისტრი ვასილ სიხარულიძე მონაწილეობდნენ. Agrat o devo samhato sa ci rusuli baze bis piruali rigi subiecte bis mișene bloba da solda samhato sa ci meotre samhato baze spirati și amadgono bis moscobag zeldeba. Trinuali samhato gare o bani și gai sunt de funcționare psa sa o da sportului corpusebi sa sa di oda abano. Contra cris monsa hurecioare scatebic etul moscobul hana metrovi standarde bise sa vamit azar mepsi schoroben. Nat comia rusetii sau da sa ministros mier gaucele bugan schadebași. Amastan utra bis informații, opitre bise da mati oja ha bisus cu agebulia otrisa schorobeli sahli. Americii șerte vor lista de bisham tronul obisgăgmă și sacă toți teritoria ze rusetis mie rabhaze și baze bisgahmi sa pasuhot sam hadro bazis ganta o seba arședis. Am și sahab americii șerte vor lista de bisham tipom divnis muad glista na șemtem metiu braizam ganat hada. Sunt gagmă și sacă toți și aseti baze bisgahmi arședis. Am și sahab araz dros armit cont. Redan aseti gagmă ubralot araz sebab arnișna braizam. Ახალ მინისტრთა კაბინეტს პარლამენტი ხვალდა ამტკიცებს. პრეზიდენტის განკარგულებით პარლამენტის რეგულარული სხდომა 6 თებერვალს 12 საათზე დაინიშნა, რომელზეც დეპუტატები კენჩს უყრიან ნიკა გილაურის მთავრობის შემადგენლობას და პროგრამას საქართველოს სიღარიბის გარეშე. ხვალინდელი სხდომის დღის წესრიგი დღეს საღამოს პარლამენტის ბიუროს სხდომაზე დაამტკიცეს. ბიუროს სხდომას პარლამენტის თავმჯდომარის ნაცვლად ვიცე-სპიკერი მიხეილ მაჭავარიანი უძღვებოდა. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს შარშანდელი 2008 წლის ორი ურთულესი პრობლემის გამო ეს არის რუსული აგრესია, ეს არის ეკონომიური კრიზისი, სჭირდება საკმაოდ აქტიური მუშაობა. Ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ თანამოქალაქეებს სჭირდებათ ძალიან ენერგიული მოქმედება იმისთვის, რომ არ შეიძლება ნაკლებად შეეხოთ მათ ის ეკონომიური პრობლემები, რომელიც არის ქვეყანაში. Ჩვენ გვაქვს ორი მიმართულება: ერთი სამუშაო ადგილების შექმნა და შენარჩუნება და მეორე სოციალური მიმართულებით, სოციალური დახმარების მიმართულებით მუშაობა. Ჩვენ მიგვაჩნია, რომ მთავრობის პროგრამა ამ საკითხებსთან დაკავშირებით არის ძალიან კონკრეტული გზა, რაც შეეხება ამ გზის რეალიზაციას, ის იქნება რთული და ჩვენ მზადდება ვიმუშაოთ მთავრობასთან ერთად. Მთავარია, რომ ეს ორი საკითხი, ისევე როგორც უსაფრთხოების საკითხი, მესამე ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, უნდა იყოს მთავრობის სამუშაო გეგმის ძირითადი ნაწილი. იმიტომ რომ ეს ჭირდება დღეს ჩვენ თანამოქალაქეებს. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ჩვენ გვაქვს ყველანაირი საფუძველი იმისი, რომ მთავრობას მხარი დაუჭიროთ, რომ მთავრობამ მთავრობა შეუდგეს მუშაობას ყვალიდანვე და დაიწყოს აი ამ პრობლემებთან დაკავშირებით აქტიური მუშაობა. Ministrobis candidatebis programas dges ukve saparlamento fraktsiebshi ismendnen. Kabinetis tsevrebman pirveli shekhodra fraktsia zlier sakartvelosdan gamartes. Shemde ki fraktsia Kristian Demokratebtan. Opozitsia Nika Gilaurs shekitkhobi sotsialur sferoze denulebis problemebsa da kveqanashi arsebul ekonomikur mdgomareobaze daustos. Premierobis kandidatma ganmarta rom prioriteti kveqanashi ekonomikuri krizisis dazleva. Opozitsiis shemdeg ministrebis kandidatebi dakhrul qars mikhma umravlesobas shekhtnen. Бюджетის პროექტის შემოგარენ დროს საუბრობ. დროს რომელიც დაუშვებელიდან მიუღებელი იყო პირველი პროგრამაში და ფინანსების შემცირება. ეს პოლიტიკის ფრი ხელშეწყობა სამუშაო საფორების ფაქტის გადაწყვეტის ავტო გამომილი ხაშეთი ადამიანი 80 წელი. მოიმართება ეპისოდები რაიონის ცენტრში. ეს შემთხვევაში პროგრამა ეკონომიკური კრიზისი, რომელიც მსოფლიოში არსებობს და ბუნებრივია საქართველოს დაისახება, ამ ყველაფერთან დაკავშირებით კონკრეტული ნაბიჯებია გადასადგმელი და ჩვენ დღევანდელ პროგრამაში ზუსტად ეს მოვისმინეთ, რომ ზედმიწევნით კარგად არის გაათრებული ყველა ის გამოწვევა, რაც ჩვენი ეკონომიკის წინაშე დგას. ჩვენი მოთხოვნა იყო და იქნება მომავალში, რომ მთავრობამ და მთლიანად ჩვენ ხელისუფლებამ უნდა გამოვიყენოთ ჩვენ ხელს არსებული ყველა მექანიზმი, ყველა იარაღი იმისათვის და ყველა საშუალება იმისათვის, რომ დავამარცხოთ ეს ეკონომიკური კრიზისი. აუხსენით, რომ ჩვენი მთავარი პრიორიტეტი და ერთადერთი პრიორიტეტი ამ გუნდის იქნება სამუშაო ადგილების შექმნა და ბრძოლა მუშაობასთან.
და ჩვენ დავსახეთ ის გეგმები, რას ვაპირებთ გავაკეთოთ ამას დაკავშირებით. ასე აღვწერთ ის პრობლემები, რაც ქვეყანას გააჩნია ამ ეტაპზე. მე ვთვლი, რომ პარლამენტარებმა საკმაოდ კარგად გაიგეს ის პროგრამის შესახებ. რა თქმა უნდა, იყო კითხვები, რა თქმა უნდა, იყო შენიშვნები, რაღაც შენიშვნებს გათვალისწინეს ვაპირებთ კიდევაც. კომპანია თბილისის წყლის ყოფილი თანამშრომლების სამსახურში დაბრუნებას ითხოვენ. ამ მოთხოვნით მათ დღეს მერიასთან საპროტესტო აქცია გამართეს. მათი თქმით, რამდენიმე დღის წინ კომპანია თბილისის წყლის 500-მდე თანამშრომელი ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე სამსახურიდან გაათავისუფლეს. სამსახურში დაბრუნების მოთხოვნით კომპანიის ყოფილი თანამშრომლები აქციის გამართვას მომავალში გეკმავენ. ეს რო კარგად განმეოდეო, არ გვინდიხარო. მეთქა მიზეზი რა არის? მიზეზი ის არის, რომ რა ვიცი, ახლა ეს ლესი არის გვარად რუსეთის ის არის კომპანია. რუსეთმა იყიდა ყველაფერი და მითხესო კარგად იყავი რა. დაბრუნებას ვითხოვთ. ან რაღაცა ის ყველას კრედიტი გამოგვატანინეს. თქვენ კარგად იცით გურგენიძემ რა გააკეთა, პრემიერ-მინისტრი იყო. რა გააკეთა, რომ დააგდო ისე დოლარის ფასი, გამოგვატანა კრედიტი. ეხლა კიდე იმ კრედიტს ვერ აფარავ. აი ეხლა კიდე ვაცხადებ, რომ თქვენ სხვა ტელევიზორ გამო მე არა ვარ გადამხდელი. მოვედით 30-ში ვიმუშავეთ. გამოვედი მე ორ შაბათ, გამოვიცვალე. არა, თავისუფლები ხართ რა? მაშინ მიცხარი, თუ არ მუშაობ, რაღაც მამუშავებ მაშინ, რაღაც მაბრუნებ უკან. მაშინ ისე ავიღებდი. კომპანია თბილისის წყალმა 29 თანამშრომელი გაათავისუფლა. საკითხთან დაკავშირებით კომპანიის ტექნიკურმა დირექტორმა დღეს პრესკონფერენცია გამართა. ომარ გოცირიძის განცხადებით, კომპანიაში სტრუქტურული რეორგანიზაცია მიმდინარეობს, რაც კადრების შემცირებასაც გულისხმობს, რადგან ომარ გოცირიძის თქმით, თანამშრომელთა შტატები უსაფუძვლოდაა გაზრდილი და მათ დუბლირებას აქვს ადგილი, რაც კომპანიის ზარალს იწვევს. ომარ გოცირიძის